Thank you.
შვილები მოგასწროთ. ამდილად ძალიან დიდი ბევრის დღეს თქვენთვის და აი ასე სულ ბოლომდე ასე ყოფილიყავით. მეუღლე გამონაკლისი ყავ, ხსოვნა არ დაიწყება იყოს იქით Yedvanişvili, mayın. Ağol. Ağol.
Ай, чоу, чоу. Ай, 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 чо
Ağabeyde tanım var. Sul borcayla sul kaysakmış, sul bekleyene başı. Aygusta, Ramiz Gavarmış, Mertma. Bekleyela, sihavrı kuşu balıda olma, çoğuna kadar ikhanı, di bekleyelim. Ekta çeperdin, ekta ki kuşu balıda, ekta ki eda, darabiyon, çoğuna kadar. Thank you.
გაზაფხული მოვა ჩვენთვის ამ სიცივეს სითფო შეცვლის მიღვარხარ მიღვარხარ შენთან ყოფნა მზის დარეა გათენება მიხარია ჯერ არ იცი შენ ჩემთვის ვინახა Bravo Talia mi roja Etoile vigrubliali rosa isemziania mashin gargo quella per mi kharia sovrebashi bevri rame ხანძალიან გვიანია კიდევ კარგი რომ არ დამიგვიანია აყვავდება როცა ნუში ჩამიგარი ისევ გულში მიჭის გარდო უშენობადიალია ცხოვრებაში ყველაფერი ხანძალიან ადრეა ხანგვიანია აყვავდება როცა ნუში ისევ გულში მიჭის კარგო უშენობადიალია ცხოვრებაში ყველაფერი ხოლო ჩემთვის ხოლო ჩემთვის მიხარია გამიშალა ქარმა ტარტი მიდის მოდის ელქი მარტი ჩემი გული ცხანგიში ხანჭვიანია ცხოვრებაში ერთხელ ყველას ერთხელ ყველას გვინანია მერე არო ცოტა დამიგვიანია აყვავდება როცა ნუში ჩამიგარი ისევ გულში მიჭის გარკვე უშენობადიალია ცხოვრებაში ყველაფერი ხანძალიან ადრეა ხანგვიანია აყვავდება როცა ნუში ჩამიგარი ისევ გულში მიჭის გარკვე უშენობადიალია ცხოვრებაში ყველაფერი ხოლო ჩემთვის ხოლო ჩემთვის მიხარია აყვავდება როცა ნუში აყვავდება როცა ნუში აყვავდება როცა ნუში ჩამიგარი ისევ გულში მიჭის გარკვე უშენობადიალია ვაში ყველაფერი ხოლო ჩემთვის ხოლო ჩემთვის მიხარია
ცირკოაზე. აქ ჩვენი შინა გურამი რომანაზე. ესო ფუტკარაზე და გულნარა ზოსიძე. თო დავლოთო. ამალები დავლოთო. წარმატებულ პურის ამას გისურვებ. კარგა გზანდებოდეთ. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. თო ბატონო ლევანი. Thank you.
და საქართველოს ქვეყნები ვარ. შესანიშნავ ღონისძიებას ვეცნებით. საქართველოს და ქართულ ტრადიციების ამოღებაში მოგთავაზობ. ქართულ ხალხს იმგანვე ქონია ტრადიცია კორტინისა, ხინისა, ღონისძიებისა. აკუნობა, ღეობა, ღეობა, რავითი, რავითი და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ჩვენთვის ოჯახის შექმნის ტრადიცია, რომელსაც კორტინი ქვია. ემინა ეს ტრადიცია დავლოცო და საქართველო დავლოცო. საქართველოს ეს ღირსეული ტრადიცია დავლოცო. საქართველოს და მის გაუმარჯოს მეგობრებო. ქართულ ხალხს და მის ტრადიციებს გაუმარჯოს. გამარჯვებული ყოფილიყო ყოველი ქართველი კაცი, მისი ოჯახი, მისი შვილი, შვილთაშვილი და ასე შემდეგ და ქორწინები და ღეობები, ასეთი ლამაზი ტრადიციები მუდამ ყოფილიყოს. ჩვენ გვეზრუნოს იმისათვის, რომ აღელვარცები კიდევ უფრო გაგველამაზებინოს, აგვემაღლებინოს. რაც კარგია, ის უნდა გავალამაზოთ, ხოლო რაც არ მივარდა, შეიძლება გადავდოთ გვერდზე. ამიტომ ეს სასახსრებ უჩქებით, ეს ლამაზი ღონისძიებაა, ლამაზი ტრადიცია და მოდი მე ეს ლამაზი ტრადიცია ქორწინი მინდა დავლოცო და მიულოცო ყველას. ყველა ქართველს, სადაც კი დღეს შეფა გაიშალა და საქორწილო სიტყვა ითქვა და ამბობენ ახლა ამ წუთიან კიდევ იქმნიან რამდენიმე საათში, ყველას მიუნდა მიულოცო ეს ლამაზი ტრადიცია და ქორწილი. მე მინდა რომ ქართველი ხალხის და ქართველი ქართული ტრადიციის საზრდელო დავლიო. ესო იქნებ დაბადების ბავშვი მოიყო და დაწოთავდა იქიდან.
ვიცი მისი გვარი, ჯიში და ჯილაგი, ვიცი მისი წარმომადგენლობა და მჯერა რობის იმდიდ იმერც გამართლებრუნი შაურგება სათავეში რომ ახალ ოჯახთა იქნება ღირსეული მამა, იქნება ღირსეული მშობელი, იქნება ღირსეული აბუა და რავიცი ის წინაპრები მომავალში როცა ის სადღაც ორი თუ სამი საუკუნის შემდეგ წინაპრება მოიხსენიება ითქმიან რამენი კარგი ბაბუა ყავდაო აქამდე მინდა მისთვის ომის საძებელოს მინდა დააგლოცო გაიხარენით აიგო ამ შემთხვევაში ნამდვილია მე ახლა რომ თქვენ გიცხელით არც რამენი საუგია ასე რომ ერთმანეთისთვის ყოფილ ქართაბადებულები ღმერთმა გაგიმარჯოთ როგორც გინდათ და ჩადიათ ისე მოაწყეთ ცხოვრება ოღონდაც გახსოვდეთ მისი გორისანი ხარ გახსოვდეთ მშობლები გახსოვდეთ ძაძმანი მეგობრები აი ეს ხალხი რომელიც დღეს თქვენ გლოცავენ მათთვის ალბათ მუდამ გექნებათ სახლის კარიბია და მჯერა რომ ეს ასეც იქნება თქვენ სხვა გზა არა გაქვთ გაგიმარჯოთ გაგიმარჯოთ და გაგიმარჯოთ გავლოცოთ მეგობრებო ეს შესანიშნავი ახალგაზრდები ბევრ საქმეზე და თქვენი ყვით გაამრავალ ფონელ გაალამაღებ და კიდევ ერთხელ აამაღლებ ჩვენ ზამის უნდა იყოს გაგმარჯობოდეთ გაგეზიარებინოს ერთმანეთის კივილი, დარდი და წუხილი. გაგიმარჯოთ. შეგეგონათ ნამდვილი ქართული ოჯახი, გვარი, ჯიში და ჯილაგი არ შეგერცვინოთ. არ დაგავიწყდეთ, ვისი გორისანი ხარ. ჩვენ ყოველთვის თქვენს გვერდით ვიქნები. გაგიმარჯოთ. იღავით ჯანმრთელები, იღავით ბედნიერები. კიდე ერთი ქართული ნამდვილი ოჯახი შეგეხნათ. კიდე ერთი ქართველი გმირი გაგეზარდოთ საქართველოსათვის. დიდი პატივი გეცეთ მთელი საზოგადოებისათვის. დიდი პატივი გეცეთ ჩვენი მშობლებისათვის. ჩვენი საკუთარი თავისათვის. კარგად კარგად ყოფნა, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და სიხარულს. და ბატონებო საქართველოს სადღეგრძელო დაილია ამ სადღეგრძელოს წინდა ცნობებით მივიღეთ რომ 5 მილიონს ერთი ოჯახი აგდა თურმე 5 მილიონს ერთი ოჯახი აგდა აი ზუსტად ჩვენი დღევანდელი ამ ზალის, ამ ქორწილის, ამ შეკრების ნამაზი შემოქმედი ორი ახალგაზრდა თურმე 5 მილიონს დღეს ასრულებს ოჯახების მხრივ საქართველოში. და ემე მინდა ძვირფასებო, შემოკეთილებო, და ემე აგინის ახალი ოჯახის ფუძე ფუნდამენტი მაგარი და ძლიერი ყოფილიყოს. სართულები აშენებიოთ, ტკბილი გამრიალი ცხოვრება ემშვენებიოთ, გამრავლებული იყვნენ და ისეთი ოჯახი მათი სიტყვარულის ნიადაგზე ისეთი ოჯახი შექმნათ,
რომ ყველას ეანაყოს ორ გვარს, ორ კუთხეს, ორ რაიონს, მთელ ზიურ აჯარას, მთელ საქართველოს სამუშანი ყოფილი ყავი ჩემო ლამაზებო, ბატონო რომან, ბატონო რომან, რამინ თქვენ გადგებზელებ, მაიკოს გადგებზელებ, ხელი ხელ ჩაკიდებული იყავით ლამაზები, თქვენი ცხოვრება იადავარდი გეთესოთ, ივარდეთ, იხარეთ, ჯიში და ჯილაგი აბედნიერეთ, ვაჟკაცურად იყავით, შემართებით იყავით ისე, რომ ყველა ჩვენთაგანს თქვენთკენ გული მოგწოდეს, გაიხარეთ, იბედნიერეთ და თქვენს ლამაზ ანგელოზებზე, მომავალ თქვენს პატარებზე, ყველა ჩვენთაგანს უსურებ, რომ აგენის შვილების ბედნიერებაზე ყველანი დასწრებული იყავით. ჯერზე თვალები დაგებინელებულებ და მოყვარეთ და თვალები აგეხილებულებ. კარგები იქნებით, საკუთარ თავს დააბრალებ. გლახები იქნებით, კიდე საკუთარ თავს დააბრალებ. და მე მგონი, რომ უფრო კარგები იქნებით და მშვენიერები იქნებით. იარეთ ამ ლამაზ ცხოვრებაში, ლამაზი გზებით, ლამაზი გზებით. მრავალ ჟამი აიღოს თქვენ, გაგიმარჯვეთ. კარგად იყოს, ჯანმრთელად იყოს, თუ როგორ მის მეუღლეს და მას გაუხარდებათ, ისე ყოფილიყო ცხოვრების მანძილზე. კარგად იყავით უკვე. დიდი გამოგზოდეს სიხარული, გამრავლება და ურთიერთ პატივისცემა თქვენი უღელი გეწიოთ ისე, როგორ თქვენ გავიხარდებათ და არასდროს არ გაქცევით. გაგიმარჯვებთ და გაიზრდებით. დიდი მადლობა. მეუბნებო, სულ ერთად ყოფილიყავი მუდამ ბედნიერად, გილოცავ, მოკლედ რა. სულ რაც მე ვერ დაგლოცეთ, ღმერთმა დაგლოცეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. აბა ნადიკო, შეგვიძლია რა ხეთქვით? შილი, შილი. დაგლოცავდეთ, რამინ. გისურვებთ კარგად ყოფნას, ჯანმრთელობას, წინსვლას, სუპერ კაის. რაც მე ვერ დაგლოცეთ, ღმერთმა დაგლოცოს. იხალეთ და იბედნიერეთ. დიდი მადლობა. აბა მიესალმება და ჩვენი ქალბატონი თამარი. აბა მიეფერეთ, მიესალმეთ. სამი საუკუნის განძი გადასცა. პატივცემულო მეზობლებო, ესეებო და მოყრებო, ძალიან თქვენი ვარ, რომ ეს დარბაზი იქით ვიყავით, ძალიან კარგად შეარა ყველაფერი. ეხლა გვინდა, რომ აქაც მშვიდობიანი იყოს, კარგად იყოს და ყველა მისახლებში მისულიყვნენ მშვიდობიანად, კარგად და ყველას მისურებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას. ჩვენი პატივისცემისათვის დიდ მადლობას გიხდით სუკალა მეზობლებს და ნათესავებს და მოყრებს. ყველა იყავით ჯანმრთელია, კარგები. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. იცოცხლე, იხარე, იბედნიერე. ჯიბას იღებს ქალბატონი თამარი. ძირფასო საზოგადოება, დიდ მადლობას შემოგწირავ ჩემი ძმის ღეგრძელობისათვის, ჩემი ახალი შეძენილი დის ღეგრძელობისათვის. იხარეთ, იბედნიერეთ, იყავით სულ აყვავებულები, განათებულები, განათლებულები. გეამბჩვენებოთ, შეგექმნათ ნამდვილი ტრადიციული ქართული ოჯახი. ფუძე მაგარი ქონებოდეთ, ჭერი მაღალი. სულ სიხარული, სიყვარული ბედნიერება ყოფილიყოს. როგორი სიყვარული დღესკამ, ასეთი სიყვარული გაჰყოლოდეთ ცხოვრების ბოლომდე. სულ კარგად იყავით, სულ ჯანმრთელად. იხარეთ და იბედნიერეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. აბა, მეგობრებო.
მეგობრებო, მიესალმება. არა, შუა შუა და შუა ჩემთავდები ასე. ასე ასე არ იქნება დროგინდა. მეგობრებო, მიესალმებიან მაიკოს მშობლები. ფრენდგერ შეფენი. პირველ ნაბიჯი გადაადგეთ ახალი ოჯახის შექმნისათვის. მე მოხარული ვიცი რომ სასახედო და კარგო გასაღებო. მე იმედი მაქვს მე ორთავე. ბედნიერები და კარგები ჩემს ცხოვრებაში. სულ ასე გაგნებული სახე, ასე მომდიმარე სახე ყოფილიყავი ჩემს ცხოვრებაში. გაგიმარჯვა, კარგაზე ხო სულ ბედნიერად ყოფილიყავი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გამადლობთ თქვენს ალბათ დალოცავთ საკუთარ შვილს. დიდი გულწრფელი სახელით გლოცავ. გაიხარე, გამრავლდი. სასახელოები იყავით. გაზრდილი ოჯახები არ შეარჩუნდა. გიამატებოდი თქვენი მშობლები, თქვენი სახელი. სასახელო ადამიანები გაზარდა შვილები. აი დედა იყავი შვილი. სასახელო ქალი იყავი. ეს სახელები მოს გვარი ყოველთვის. ეუ, ეძრავა.
დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ნათურები მიესალმებიან. მოცა, მოცა, რავი, მოცა. ისწავლე რავი. Thank you.
გავუმართლებ თქვენს ინტერესებს, თქვენს ყველა ბაზრს და ასე გვერდქვინოს არც ერთი გვარი და არც მეორე. იხარეთ და იყრეიზელეთ. როგორც დღეს გიხარიათ ეს სიხარული თქვენ ცხოვრების მეგზური ყოფილიყოს. მეამაყოს ყოველთვის. Thank you.
დიდი მადლობა, დიდი მადლობა.
შენი ღირსება, შენი ოჯახის ღირსება, შენი გვარის შვილობა, შენი გვარის ღირსება. ასი წელი მზიანი დარით გეტარებიოს რამინის ერთად, ამაზი ახალი ოჯახის ერთად, თქვენი ნამაზი მომავლის ერთად, თქვენი ნამაზი სიყვარულის და თქვენი ნამაზი ოჯახის და ყველა იმ ხალხთან ერთად, ვინც გულში გიზის და ვისაც გულში იზიდა, გაიხარეთ, იცოცხლეთ იბედნიერად. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მშობლები უნდა დავუროჩო ჩემს რამინს, ჩემს მაიკოს, რომლებმაც გაზარდეს, ცხოვრებისას და დააყენეს და დღეს ცხოვრების უღელში შეაბეს. ჩიქთასავით გაფრთხილება უნდა მათ, ამ მშობლებს. ამიტომ მინდა დავუროჩო. ბატონი, ხოთა, ამჟამად ის დედაცაა და მამაც. გამწოლობა უსურვო, სიკეთე ბედნიერ ხარული, ეჯამთელოს, ელამაზოს, მომზანდი მეგობრებო, ძალიან ხო მშობლებს ეხლა მაიკო მშობლების აქ არიან და ძალიან ხო მომზანდენ, მომზანდენ, ჩვენთან მომზანდენ, მშობლები მომზანდენ ჩვენთან, ეჯამთელოს, მშობლებს ხოვეთ რომ მომზანდენ, ხოვეთ. ეჯანმრთელოთ, ეხლა ჭირდებათ ამ ლამაზ და ახალგაზრდამ ოჯახს. ურისკდება, რა თქმა უნდა, ფიზიკური დახმარება არა. ახლა ამა თქვენ ანისა და ბაქჩაში მუშაობა არა. ურისკდება, ურის თქვენ აღვეტაკიან ჩვენებრად. ხალდაჭერა, ვერცხილგომა და თანადგომა. მე მინდა თქვენ დაგლოცოთ. თქვენი სახელი ბატონო, თამაზი. ბატონო, თამაზ, ცოტა, თქვენ მეუღლე გახდეთ გომი. მეუღლე ახლახდეთ, მეუღლე გახდეთ. თამაზო ნადია, ხოლ ფორმანდეს, თამბატონი ნადია. ბატონო, თამაზ, ბატონო, ცოტა, მინდა დაგლოცოთ, გაგიმარჯოთ, შესანიშნავი შვილები გაზარდეთ, დღეს ცხოვრებისაზე აყენეთ. ოჯახი შექმნეს და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ისინი ბედნიერები არიან, მაგრამ ორჯერ და ბედნიერები თქვენ ახლა, რომ აქ საკუთარი კერია, საკუთარი ცხოვრების გზა და დააყენოთ. მე მინდა დაგლოცოთ, გაიხარეთ შვილებში, შვილიშვილებში, ისე მოეწყოთ მათ ცხოვრება, როგორც თქვენ გაგიხარდებათ, მათი ბადიშების საკუნებთან, მათი ბადიშების აკვნეთთან აღწაფილიყავი დიმდეხან გეტოცნოთ. სიხარული და ბედნიერება არ მოკლებოდეთ, ანა ერთიდან გიგწამდეთ, რომ თქვენი გარდინი შვილები ამდულად გამარცხებენ იმედებს, რა თქვენ გინდათ ეკსტადიათ. ცოცხლეთ, იხარეთ და ბედნიერები. გაგიმარჯოთ, დავლოცოთ მეგობრებო. ბატონო, ქალბატონი ძინული მის გვერდში არ არის, ეს მისი სული აქტრიალებს. იგი გახარებულია იმით, გახარებულია იმით, რომ ეს მისი ბიჭი ბედნიერდება. ის ნერვიულობდა, ის განიცდიდა ალბათ იქ საფლავში და ელოდებოდა, რომ ის შეკრინა ოჯახს. ეს ოცნებაც აუხდა. მე მას სასუფეველში ამყოფობ, იგი ნათელში ამყოფობ მისი სული და მე მჯერა, რომ რამინი და მაიკო ალბათ მის ხსოვნას, მის ამბიპატივისცემას აუცილებლად დააფასებენ და გამოხატავენ. სადაც არის იქ ნათელში ყოფილიყო, თქვენ სამეულს კი გაგიმარჯვებთ და მის გასახარად დიდ ხანს გეთოცხლოთ. იხარეთ და იბედნიერებთ.
ჩემო მოყრებო, სულო, გულო, ერთგულებო, მე მინდა ყველა ჩვენდაგანის მშობლები მინდა დავლოცო. ცირასა და რამინის მშობლების დამადობით, რამ მაიკოს დამადობით, უბრალოდ რაღაც ცირა მალადე ცირა, მაიკოს დამადობით მე მინდა მშობლების სადღეგელო შეცდო. ჩემო ვიციე, გადღეგელებს სულითა და გულით. იხარე და იდღეგძელე თენ ცხოვრების მანძილზე. მამაჩემო, ასევე თქვენ დედაჩემთან ერთად გადღეგძელებ. მშობელი ყოველთვის მშობელია, დედის გული მოუსვენარია, მართალია ჩემ რამინის დედა აკლია, მაგრამ იმედია ის თავისი გული იქაც ზგერს იმისათვის, რომ თავისი შვილი დღეს ბედნიერებას ეძია. ბედნიერები დღეა დღეს, უხარი ძია მომირდა ალბათ ღმერთმა თუ ინება. იქაც ზარზე იმი აქვს მას. იხარეთ და იდღეგძელეთ. თქვენი ფასი ყოველთვის გსურნოდეს ჩვენ შვილებს. შვილები მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის არ გაგიზრდიეთ, რომ გვარის მაგინევლები, არაკაცები და არა ადამიანები ყოფილიყვენ. თქვენი საამაყონები ყოფილიყვენ და მუდამ მათით გეამაყოთ. თქვენი კარგახონვა, თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი სიძლიერე მათი კარგახონვა იქნება. იხარეთ და იდღეგძელეთ მუდამ. გაიხარეთ, უღმერთი მადლობა ჩემი მშობლების დღეგრძელობისათვის და ასევე ჩემი ძიძის მშობლების დღეგრძელობისათვის. არ ვარჩევ მე უბრალოდ ამ ყველაფერს, ეს ერთია და ერთად დარჩება მე ამის სამთავჯერად. იხარეთ და იდღეგრძელეთ, უღმერთი მადლობა. დიდი მადლობა უსურვო. თავარი ისაა, რომ ორივე მხარე შვილები დაალაგეს უკვე. დღეს ქორწილი აქვენ ბოლო შეჯამების, რომ რამინის მხარეს ბოლო ბიჭია და ქორწილდება, მაიკოს მხარეს გოგოა ოჯახის ბოლო და ხოვდება. მშობლების დიდი სიხარულია დღეს და ღმერთმა სიხარულ ცხოვრებაში არ მოუშალა. კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა მინდა გისურვო. ჩემო თავად ვიძია, მამაჩემო კარგად იყავით, ჯანმრთელად იყავით. კიდევ თქვენი მეუღლე ნადია ბიჭოლა კარგად იყოს. ნაკლის კვირი მოგონება იყოს, ახლა ბევრს აღარ გავაგრძელებ. იქეთ მიუშეკეთერაც არის, მას მიჩემოდეს, მასე დაყრილი და ბამბაზარა ცუბუკიყოფით იყოს. კარგად იყავით და ჯანმრთელად იყავით სულ. თქვენი შვილებით გეამაყოთ ცხოვრების მანძილზე. კარგად იყავით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გულში ¡Gracias!
მადლობა. მე ფიზიკურად არ არის საქონელი, მის ფული აქტივებს, მაგრამ ბატონებო. შობნებს საგილოსა, ყველა თანდება საქმე უნდა მეწეთო და პრობლემის გადადო. ემეცადო შობნებს გამომართოს. მათი ღირსება, მათი სიყვარული, გამართლებიან ცხოვრებაში. ღირსეული შობნები ყავენ და ღირსეული შვილები ხართა, ღირსეული შობნები გამხდარი ყავი 2009-ში აუცილებლად. აგველოცეთ. აგიმართოთ გადაგეგზელოთ. მე შობნებს ვადგენდელებ იმ გაგებით, რომ მათი ჩანაფიქრი ზუმანდელ ჩერვაძე აშულებენ. მათი ჩანაფიქრი არის მათი შვილების, მათი ნამრავლის, მათი შვილიშვილების ბედნიერება და კაიამბა, კაი ცხოვრება და კაი სიყვარული და კაი გაგება. იცოცხლეთ, იტყეგზელეთ, გადაგეგზელეთ. გლოცავთ და გლოცავთ, ყოველთვის დანაშვილები ყოფილიყავით და მათი შვილების ბედნიერები, მათი შვილების ბედნიერებაზე ასე სპეტაკად ყოფილიყავით. ბატონო მშობლებო, იცოცხლეთ, გაიმარჯვეთ, გაიხარეთ ცხოვრებაში. Thank you.